Scoateșoiu spirolat Israelis Israelis sahemtipos arsebobis istoriaši Israelis prezidenti oficialuri vizitit ecuia arabetis gaertianebul saemiroebs Itzhak Herzogi Gushinko ira dres gaemgzavra arabetis gaertianebul saemiroebshi Abu Dhabis princis da arabetis gaertianebul saemiroebis faktiuri martveli sheikhis Muhammed Ben Zaida Al Nahyanis mitsvevit შეხვედრები დაგეგმილია თითქმის ყველა დონეზე და საკითხების უკალებლივ მთელი სპექტრის გასავლელად. Გარდა იმისა, რომ ისრაელის პრეზიდენტს ახლავს დელეგაცია, მასთან ერთად არის მისი მეუღლეც, მიჰალი უკაცრავად და ისრაელის პრეზიდენტი გახსნის ისრაელის დღეს, ანუ ცალკე ღონისძიებას, რომელიც მასშტაბური ექსპო 20 სფარლებში ტარდება დუბაიში. Metan momakus gzavnilim mshvidobisa da ganvitarebas. Mteli msoplioistvis, rogorc magaliti, rogor unda shevzulot mshvidoba da ganvitareba regionis khalkhebis erebis sasiketot. Aeset ganzkhadebas avrceleps Israelis prezidentis kancelaria ghirs aghnishnat, rom akamde Israels diplomatiuri urtiertobebi regionis arabuli kveqnebidan khonda mkholod Egiptestan da Iordaniastan da es viziti, iseve rogorc arabetitan შეთანხმება, სხვათა Donald Trump-ის ადმინისტრაციის ძალსახა დამსახურება, როცა რეკორდულ დროში Trump-ის წარმომადგენელმა და სიძემ Jared Kushner-მა და პრეზიდენტის თანაშემწეებმა მოახერხეს შეათანხმეს და დაახლოებით 50 დღეში შესაძლებელი გახადეს ეგრეთ წოდებული აბრაამის შეთანხმებად წოდებული ხელშეკრულებაზე ხელმოწერა, რასაც პირადად უმას მიძლა იმ პერიოდში Donald Trump a tetr sahshi da ceremonialit samkhret mindorze chatarda Israelis premier ministris Benjamin Netanyahu's asave Arabetis gaertianebuli saemiroebis da Bahreinis sagareo sakmeta ministrebis khelmozerit es 2020 წლის 15 სექტემბერია rasas tken ekhla uqorebt kadrebs amitomats es ambavi srulat Donald Trump-is administratsiis aktivia ისევე როგორც კიდევ სხვათაშორის რამდენიმე წარმატება საერთაშორისო ასპარეზზე, რომელიც ნამდვილად იყო. Ასე რომ გუშინ სრულიად ისტორიული მოვლენის მომსწრენი გავხდით რეგიონში, როგორც ისრაელის სახელმწიფო მსოფლიოსთვის ამ ურთულეს დროში წლინახევრის თავზე დასაბამს აძლევს არაბების და ებრაელების სრულიად განსხვავებულ კავშირებს, რომელსაც არ აქვს არანაირი ზღვარი თანამშრომლობისა ეკონომიკაში, მეცნიერებაში, პოლიტიკაში და დარწმუნებული ვარ ბევრი საინტერესო შეთანხმების და პროგრესის მომსწრენი გავხდებით იმ პირობებში, როცა დაგეგმილად იბარტყა 2020 წლის სექტემბერში მოწერილმა აბრაამის ხელშეკრულებამ მშვიდობაზე და განვითარებაზე და იმედია მთელ მსოფლიოსაც გადაედება ვიზიტის და შეთანხმების სულისკვეთება იმ მსოფლიოს, რომელიც სრულიად შეშლილია და ვერც გამოდის კორონავირუსის პანდემიური შოკებიდან, ვერც ხეირიანად გეგმავს რაიმეს ეკონომიკაში, რომლის პროგნოზებიც იცვლება მსოფლიოში და ის და ამ ეკონომიკის აღდგენა ისეთი ძლიერი არ იქნება, როგორც ეს მომასწავებელი იყო და ყველანი ველოდით 2021 წლის ბოლოს. Dubai-ის ექსპოზე გამახსენდა და ამერიკაზეც საქართველოს ეკონომიკისთვის მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც შაბათს ფოჩი შედგა. Სხვათშორის ამ ამბავს გამოეხმაურა შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივანი და Albright Stonebridge Group-ის ხემძღვანელი მადლენ Albright-ი, რომელმაც საქართველოს მთავრობა Space Group-სა და შეერთებული შტატების განვითარების კორპორაციას ახალი ნავსადგურის გახსნა მიულოცა და თავის წერილში, რომელიც მან ფოთის ახალი საზღვაო ნავსადგურის გახსნას მიუძღვნა, ბრძანა, რომ ეს პროექტი საქართველოსა და შეერთებული შტატების პარტნიორობის და ორმხრივი ერთგულების დემონსტრაციაა. ფოთის ახალი საზღვაო ნავსადგურის პროექტი მეტ ეკონომიკურ შესაძლებლობას შესთავაზებს ფოთელებს საქართველოს და შავი ზღვის და კასპიის რეგიონის ყველა სახელმწიფოს. ნავსადგურის გავლით 3 მილიონი ტონა ტვირთის გადაზიდვით ყველა მხარე რჩება მოგებული, ნათქვამია მადლენ Albright-ის წერილში. მისივე თქმით, ახალი ნავსადგურის გახსნა განსაკუთრებით მნიშვნელოვან დროს ხდება. ფოთის ახალი საზღვაო ნავსადგურის გახსნის ოფიციალური ცერემონია ფოჩი შაბათს გაიმართა. ახალი ნავსადგური საქართველოს საზღვაო სექტორში მიმდინარე პროექტებს შორის აქამდე რეალიზებული. გამორჩეულად მასშტაბურია,
ყველაზე მასშტაბურია მისი ღირებულება 120 მილიონ დოლარს აღწევს და აღსანიშნავია რომ შეერთებული შტატების განვითარების ფინანსურმა კორპორაციამ DFC-ზეა საუბარი ნავსადგურის მშენებლობის პროექტში 50 მილიონი დოლარის დაფინანსება გამოყო რაც ამ ორგანიზაციის მიერ ერთ კონკრეტულ პროექტზე გამოყოფილი ყველაზე დიდი ინვესტიცია ცხადია ჩვენი რეგიონის პრიზმაში. ნავსადგურის მშენებლობის ფარგლებში 93 მილიონი დოლარის ინვესტიცია არის ჯამურად განხორციელებული. საუბარია ჰიდროტექნიკური ნაგებობების მშენებლობაზე და თანამედროვე საპორტო ინფრასტრუქტურის მოწყობაზე. პროექტის შემდგომი გაფართოება, რომელიც ღირებულება 30 მილიონ დოლარს შეადგენს, დამატებით 230 მეტრი სიგრძის ღრმაწლოვანი 13 მეტრიან სიღრმის ნავმისადგომის მშენებლობას ითვალისწინებს და ნავმისადგომზე თანამედროვე საპორტო მანქანა დანადგარები, კონვეიერული სისტემა და ჩამოტვირთული მანქანა შიფლოადერებზეა საუბარი განლაგდება. ნავმისადგომი და ახალი ნავსადგურის ინფრასტრუქტურა იძლევა საშუალებას მოემსახუროს მსხვილ ტონაჟიან გემებს, რომელთა ტვირთამცეობა 50.000 ტონამდეა. პორტი დაამუშავებს როგორც მშრალ, ნაყარ და გენერალურ ტვირთებს, ასევე კონტეინერებს. Და პროექტის სრულად დასრულების შემდეგ საქართველოს ერთიანი სანავსადგურო ინფრასტრუქტურის გამტარუნარიანობა უკვე 3.5 მილიონი ტონით გაიზრდება. მე პეიჯ გუფს მსურს მიულოცო ამ რთული პროექტის მორიგი ფაზის დასრულება. Რთული, რადგან საკმაოდ დაძაბული მონიტორინგის და გარემოს რეჟიმში უწევდათ პროექტის შესრულება. ერთის მხრივ DFC-ს საკმაოდ დაძაბული ვადები და დათქმები და მეორეს მხრივ მუდმივად ცვალებადი ვითარება საქართველოშიც და რეგიონში. Იმედია მოგვეცემა საშუალებაა, რომ ვისაუბროთ ამ პროექტზე უახლოეს მომავალში უფრო დეტალურად, ცხადიათ, პროექტის მესვეურებსაც ამისურული ექნებით. Ჰოჩი მყოფ მედიას, უფრო მეტად ქართულ მედიას, ქართული მედიის დიდ ნაწილს, მოდი ასე ვიტყვი, სურდა პრემიერ-მინისტრისგან მიიღო კომენტარი. მიმდინარე კომენტარები სხვადასხვა საკითხებზე, მათ შორის ყველაზე მეტად მედიას აინტერესებდა თემა, რომელიც უკავშირდება პრემიერ-მინისტრის ოჯახის წევრისთვის გასული წლის ბოლოს ბაკურიანის ტყის მასივის ნაწილის დაახლოებით 6000 კვადრატული მეტრის ტყისაფარის გადაცემას მოვლა პატრონობის უზრუნველყოფის მიზნით. Რასაც ხვთვის ადასტურებს ბორჯომის საკრებულო და მისი თავმჯდომარე დავით ზაალიშვილი რამდენიმე დღის წინ გამართული საჯარო ბრიფინგით. Ამ თემაზე საზოგადოების ნაწილში ცხადია ტრადიციულად სხვადასხვა გვარი გამოხმაურებები იყო, რომელიც მეტწილად განპირობებული იყო ვიწრო პოლიტიკური ან ამ პირადი ურთიერთობებით. Ურთიერთობებში კი უგულისხმობ სიმპათიებს ან ანტიპათიებს, თუმცა სამწუხაროდ არავის ეყო მოსაზრებები ან შეიძლება მეც გამომჩა, მომესმინა ან წამეკითხა, რისი მომასწავებელია ესეთი საშიში პრეცედენტები ქვეყნისთვის და მისი საზოგადოებისთვის. თუმცა ამ თემაზე ამ შინაარსით საუბრისგან დაცლასაც აქვს თავისი ყიფეკანო ზომიერება. დიახ, ჩემი აზრით გასული წლის ბოლოს დაწყებული ვირაჟი მთელი საქართველოს მასშტაბით ხელისუფლებასთან დაახლოებული ან დაკავშირებული პირებისთვის მიწების ვითომ არასაკუთრებაში გადაცემასთან დაკავშირებით უკიდურესად საშიშ პრეცედენტს და პოლიტიკური კორუფციის ნიშნებს და სახელმწიფო მართველობაში პროცესების სრულიად გაუმჭვირვალე წარმართვას ადასტურებს. როგორც არ უნდა გაამართლოს ეს თემა კანონით დადგენილი პროცედურების ფორმალური დაცვის დასტურით, იგივე ბორჯომის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის ბატონი ზაალიშვილის განცხადებას გულისხმობ და დავადასტურებ. მეც ფორმალურად კანონის ნორმები სრულად დაცულია და ამაზე ცხადია პრევენციულად ნაზრონი იყო. თუმცა ღირს აღნიშნოთ, რომ აი ესეთი ქცევა და სითამამე დაქირავებული ბიუროკრატიის მხრიდან ცხადია მოიტანა ვითარებამ, როცა მოქმედი ხელისუფლება შევიდა მართველობითი ტკბობის მორიგ ფაზაში, რომელიც უკავშირდება ადგილობრივი არჩევნების ჩატარებას, ისე როგორც ჩატარდა საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჩამოსვლასთან დაკავშირებული თამდევი პოლიტიკური კრიზისის გადაგორებას, ისე როგორც გადაგორდა და ცხადია, არავის მოუკითხავს სრულიად წარმოუდგენელი COVID მართველობა ბოლო ორი წლის განმავლობაში, რომელიც ასევე გაუვიდა ხელისუფლებას თამდევ ორ COVID არჩევნებთან ერთად, როგორც მართეს. აი ესეთ
მართველობით სახელისუფლებო თქმობაში მოქმედი ხელისუფლება და მისი მრავალი წინამორბედებიც მინდა გითხრათ არაერთხელ არიან შემჩნეულნი გადასახადით გადამხდელთა ხარჯზე. როცა საკმაოდ ხელგაშლილად არიგებენ სხვადასხვა სახის და გნებავთ სახეობის ბონუსებს და პრემიებს მათთვის ან საკუთარი თავისთვის სხვადასხვა დამსახურებებისთვის. Არსებული პოლიტიკური ვითარების მათი აზრით დეესკალაციის ფონზე, რაც როგორც მოგახსენეთ, ჩემი აზრით სუბიექტური პოლიტიკური კორუფციის ნიშნების შემცველია, ვერც წარმოუდგენიათ, რა მცირედი ნაპერწკალია საჭირო გაირღვეს ის მოჩვენებითი განწყობები, რომელიც ძირითადში მათ WhatsApp ჯგუფებში მიდის საზოგადოების განწყობების სოციოლოგიური მოკითხვით. Როცა ხელისუფლებაში ყოფნის 10 წლის თავზე ჩდება პრეცედენტი და სურვილი 10 წლის თავზე, რომ მოუარო ტყეს ან სოფლებს და აქამდე 10 წლის თავზე ამის სურვილი არ გაგჩენია, რატომღაც მოვლა პატრონობას უპირებ 6000 კვადრატულ ტყის მასივს, როცა გაქვს საშუალება მიხედო რამდენიმე ჰექტარს ან სულაც ნაკლებს. Ну, ეს ცხადია გემოვნების და შესაძლებლობის ამბავია ან გაქანების. ესეც მესმის. Როცა საჩუქრად შეიძლება მიიღო 140000 დოლარი ან 14000 დოლარი ასევე ოჯახის წევრის მამისგან. Ну, დაახლოებით ის ისტორიაა, როგორც ხდებოდა ჩინოვნიკების ბიძინა ივანიშვილისგან, უბრალოდ ჩინოვნიკების მიერ ბიძინა ივანიშვილისგან მიღებული ყოველთვიური პირადი ბონუსების ასახვა, ეგრეთ წოდებული გამარჯვენება საჯარო დეკლარაციებში. Მე მგონი არ ვიტყვი სიახლეს ბევრისთვის, რომ ვიდრე პოლიტიკაში ყოფნისას ყოფილი პრემიერ-მინისტრი და მოქმედი ბიზნესმენი ბიძინა ივანიშვილი კონკრეტულ ფიქსირებულ თანხებს უხდიდა თავრობის, პარლამენტის, სასამართლო ხელისუფლების ცალკეულ წევრებს და ცხადია მათ უწევდათ მამების, ბებიების, ბაბუების, სხვანათისავების შეწუხება ჩართვა საკუთარ დეკლარაციებში, რომ შედარებით ლეგალურ სივრცეში მოექციათ მიღებული შემოსავლები ქვეყნის იმ დროს პოლიტიკური ძალის მართველისგან. ეს იყო წინა პრემიერ-მინისტრების უმრავლესობა მინისტრების შემთხვევაში და ეს არის მიზეზი, ანუ მიღებული შემოსავლები ბატონი ბიზნესგან, როცა ყოფილი ჩინოვნიკების დიდი ნაწილი არის მდუმარებაში გადასული, ან ისეთ თემებზე საუბრობენ რბილად, რომ ვთქვათ, მოგუდულად, ან საუბრობენ არაფერზე. Ну, საერთოდ არაფერზე, საერთოდ არაფერზე. Talking nonsense, არ ვიცი, აი ამაზე უკეთესად არაფერი აღწევს მათ მოჩვენებით საჯარო აქტივობებს. ხო და რისი თქმა მინდა? კომპანია იქნება მეუღლის მამისგან, ბებია-ბაბუა ბიძისგან უეცრად გაჩენილი შემოსავლები, თუ საკუთარი ეზოსთვის მხოლოდ 6000 კვადრატული ის მიერთება, ტყე შეუნახოთ შვილებს ამიზნით, აი ეს ყველაფერი რბილად, რომ ვთქვათ, ძალიან უხერხულად გამოიყურება, ძალიან. Უფრო უხერხულია ჩემი აზრით კიდევ აი ამ მოქმედების გამართლება მაშინ, როცა ჩინოვნიკები უნდა იყვნენ ავანგარდში, როგორც პიროვნული, ასევე ოჯახური თავმდაბლობისა. Arada არაერთი მაგალითი უნდა მისცენ ამით, აი ამ თავმდაბლობით, არამხოლოდ საზოგადოებას, არამედ საკუთარ მართველობით გუნდსაც, რომელიც დაახლოებით წარმომიდგენია ახლა რას ფიქრობენ ფუტკრებივით მშრომელები რამდენიმე ასეულ ლარზე ყოველთვიურად, როცა ესეთი ფაქტები იდება. ჩემი აზრით, ვიდრე საჯარო სამსახურში ხართ, ამ დროს ჯობს, რომ მეუღლეები და ოჯახის წევრები არ იყვნენ არც პრობლემური კომპანიების ხელმძღვანელები, არც აქციონერები და არც მათ მშობლებს ღმერთმა ჯამთელად და მხნედ ყავდეთ ყველანი. არ გაუჩნდეთ 10000 დოლარი, რომ ქვეყანამ დაუმსახურებლად არ ჩათვალოს ეს საქართველო, რომლის ტყე ყველას გვიყვარს, თქვენი საკუთარი სახლის უკანა ეზო. უხერხული ამბავია. ვიდრე ხელისუფლებაში ხართ, ეს არის საჯარო სამსახურის ის თამდევი უხერხულობა, გნებავთ დისკომფორტი, შეზღუდვები, რომელიც დასაცავია. ეს შეზღუდვა მით უფრო რთულია დაიცვა პატარა ქვეყანაში და ასგზის უფრო რთულია დაიცვა პატარა ქვეყანაში სახელად საქართველო. ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ გამოწვეულია ერთადერთი ხელისუფლების ჭარბი ძალაუფლებით და უკლებლივ ყველა შტოს გაკონტროლების ფონზე, მორიგი ტკბობის აპოთეოზით.
თუმცა რითი სრულდება აი ესეთი სახელისუფლებო თკბობა გადახედეთ საქართველოს უახლესი ისტორიის ბოლო 30 წელს უფრო ადრე უნწახვალთ და ძალიან ბევრს ამოიკითხავთ კითხვასთან ბევრი წყრალად არის ესეც ვიცი წაკითხულიდან შინაარსის გამოტანასთან წყრალად უფრო მეტი ამიტომ ვიდეოებს მიაწეკით უახლესი საქართველოს უახლესი პოლიტიკური ისტორიის შესახებ ვიდეოებს მიაწეკით და პოლიტიკური მათუსალას ბედით საქართველოს ისტორიის პერსონაჟს ვერავის ნახავთ. Საპირისპიროს კი უამბროს.